საღამომში დობისა ჩემო მეგობრებო. დღეს მინდა გაგიშალოთ ტარო ხვალინდელ დღეზე. თუ რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? რას ელით ხვალინდელი დღიდან? რას ელით? აი ეს ჩაფიქრებული სიტუაცია დაუშვათ, რაც თქვენ გაქვთ ხვალ ჩაფიქრებული, რას მოგიტანთ? ჩვენ მე დავსვავ 4 შეკითხვას. ეს იქნება თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღიდან, მეორე თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ როგორი იქნება თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა, მესამე თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღეს როგორ ხედავს ტარო ამას თქვენს ინტერესებს ხვალინდელ დღეს, თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. ვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. ანუ ხვალინდელი დღე მთელი დღე ჩაივლის ას ის სიტუაციებიც მოხდება, რასაც ელით ის სიტუაციაც და რომ დაღამდება, აი თქვენი კმაყოფილება. როგორ დაინახავს ამას ტარო? აბა რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. და რომელი ვარიანტი რეზონირდება თქვენთან მიმართებაში? აი ეს იქნება თქვენი. ესე იგი, მე უნდა გავშალო ახლა სქემის მიხედვით. პირველი თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღიდან. მეორე თქვენს მიმართ ადამიანების განწყობილება ხვალ როგორი იქნება? მესამე თქვენი ინტერესი ხვალინდელ დღეს. მეოთხე თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. პირველი თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღის, აი ჩაფიქრებული სიტუაციიდან თქვენი მოლოდინი, აბა როგორია, რას ელოდებით ხვალინდელ დღეს? თქვენ ელოდებით ხვალინდელ დღეს რაღაც ნეგატიურად ხართ განწყობილი ხვალინდელი დღის მიმართ და რაღაცა შიშით ხართ განწყობილი, უიმედობით ხართ განწყობილი, რომ ხვალინდელ დღეს რაც მოხდება, აი სიტუაცია აუცილებლად თქვენ მოგიტანთ რაღაცა ცუდს, რაღაცა ესე ხართ განწყობილი. აბა მოდით ვნახოთ მეორე. თქვენს მიმართ ხვალ ადამიანების განწყობა, აბა როგორი იქნება თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ? ეს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ. ხვალ ტაროს ინფორმაციით ჩანს ხვალინდელი დღე თქვენ ცხოვრებაში ცოტა დაძაბული, ცოტა კი არა, საკმაოდ დაძაბული და ადამიანების მხრიდან აგრესია. მესამე თქვენი ინტერესი ხვალინდელი დღის მიმართ, თქვენი ინტერესი. აბა ნახოთ. თქვენი ინტერესი, თქვენ ფიქრობთ და აი არ რაღაცა გამოსავალს ეძებთ, რომ აი ამ სიტუაციიდან ნახოთ რაღაცა გამოსავალი, რაღაცა გზა ამ სიტუაციიდან, აი ამ ხვალინდელი დღის რაღაცა სიტუაციიდან. და აბა ნახოთ ხვალინდელი დღე რომ დაღამდება, თქვენი კმაყოფილება როგორი იქნება, რა დონეზე იქნება ტარო, როგორ დაინახავს თქვენს კმაყოფილებას? ეს არის პირველი ვარიანტი. თქვენს კმაყოფილებას როგორ დაინახავს? ტარო ხედავს, თქვენ წარმოიდგინეთ თქვენს კმაყოფილებას ამ ყველაფრიდან. სავარაუდოდ თქვენ კმაყოფილი იქნებით ხვალინდელი დღით და აბა ნახოთ აი ეს ამას რისი თქმა უნდა და ერთი წამით ესეთი შეკითხვა მინდა აი ამ პირველი კარტისგან. ესე იგი ეს პირველი იყო თქვენი მოლოდინი, ხო, რასაც ელოდებოდით და რითი აგიხდათ ჩემო კარგო, თქვენ მოახდენთ ხვალინდელი დღის თქვენი ინტერესებით წარმართვას. ხვალინდელი დღის თქვენი ინტერესებით წარმართვას და თქვენი კმაყოფილება
ხვალინდელი დღით აი იქნება აი ასეთი. Таро ხედავს აი ასეთ ინფორმაციას. ასეთი იქნება თქვენი ხვალინდელი დღე, ჩემო კარგო. ასე რომ ნუხართ შიშით განწყობილი ხვალინდელი დღის მიმართ ყველაფერი კარგად იქნება. ეს იყო პირველი ვარიანტი. ზოგი ტარო იშლება ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? ხვალინდელ დღეს ჩაფიქრებული აი სიტუაცია. რას მოგიტანთ? მეორე ვარიანტი. ხვალინდელი დღე, რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? პირველი შეკითხვა. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღიდან. მეორე. თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ როგორი იქნება? თუ ადამიანის, თუ ადამიანების. მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღეს. როგორ ხედავს ტარო და რას ხედავს თქვენს ინტერესებს, როგორ ხედავს? მეოთხე, თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. აი ეს. პირველი. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღით, დღიდან. თქვენი მოლოდინი, რას ელოდებით ხვალინდელი დღიდან? ეს არის მეორე ვარიანტი. რას ელოდებით ხვალინდელი დღიდან? ხვალინდელი დღიდან თქვენ ელოდებით რაღაცა დიდ სიხარულს. დიდ სიხარულს. აბა მეორე. თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ. აბა როგორი იქნება? ან ადამიანის განწყობა, ან ადამიანების. Ну, გააჩნია ვისთან გაქვთ თქვენ ხვალ, აი სიტუაცია, ჩაფიქრებული სიტუაცია, ხო? ვისთან გექნებათ კონტაქტი? ანუ თქვენს მიმართ ადამიანების განწყობილება ხვალ. თქვენს მიმართ ადამიანების განწყობილება ხვალ. ნახეთ ახლა რა ხდება. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღიდან არის კარგი, პოზიტიური, ელოდებით რაღაცა კარგს, მაგრამ ადამიანები როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი? რაღაც ცოტა გაბრაზებული, ცოტა ნაწყენი, ცოტა აგრესიული, ცოტა ნეგატიური გესმით? Ну, აი საკმაოდ ნეგატიური სიტუაცია იქნება ხვალ თქვენთვის. მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღეს. თქვენი ინტერესი აქ ამოვიდა პიროვნება. თქვენი ინტერესი არის სავარაუდოდ ეს პიროვნება, რომელიც დგას რაღაცა თქვენს მიმართ ზურგით. თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. Ну, პრინციპში დღის ბოლოს თქვენ კმაყოფილი იქნებით, შეხვედრა გექნებათ თქვენ საყვარელ ადამიანთან. აი ესეთი იქნება ხვალინდელი დღე. მინდა გაჩვენოთ, აი. აი ესეთი. თუმცა კიდევ გეუბნებით სიტუაცია, სადაც თქვენ ხვდებით კი არა და აი ეს სიტუაცია, რაღაცა ცოტა ნეგატიური სიტუაცია, თითქოს ქალია ვიღაცა, რომელიც უარყოფით კლიმატს ქმნის რაღაც ამ ურთიერთობაში, ხო გესმით? მაგრამ თქვენი შეხვედრა მაინც მოხდება თქვენს აი ამ პიროვნებასთან, რომელთანაც გაქვთ გაკავშირებთ რაღაცა გრძნობები. ეს იყო მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი და საუბრობთ ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? დავნახოთ. პირველი. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღით დღის მიმართ როგორია? მეორე. თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ ან ადამიანის? გააჩნია ახლა თუ ადამიანთან გაქვთ შეხვედრა, მაშინ ადამიანის, ხოლო თუ ადამიანების წრეში გიწევთ ყოფნა, მაშინ ადამიანები. მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელი დღის მიმართ. როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს ინტერესებს? მეოთხე, თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. ვნახოთ, აი ეს. პირველი. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღის მიმართ. თქვენი მოლოდინი რაღაცომღაც ელოდებით აი ასეთ რაღაცას, რომ ხვალ არიცით რა მოხდება, შებოჭილი ხართ, ნერვიულობთ, განცდები ჩანს, ნერვიულობა ჩანს. ვნახოთ, თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ როგორი იქნება? თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა
იქნება ძალიან დამთრგუნველი, ცოტა არ იყოს ნეგატიური, რაღაცა ხვალ ისეთი სიტუაცია რაღაცა თქვენთვის. მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღეს, აბა როგორ ხედავს ტარო, თქვენი ინტერესი რაღაცას იმედია, რაღაცის იმედი გაქვთ, იცით რომ აი რაღაც ხვალინდელ დღეს კიდევ შესკერით რაღაც იმედიანად, რომ აი ასე გინდათ რომ იყოს რაღაცა ჩაფი ჩანაფიქრი გაქვთ თქვენ რაღაცა, რომ გინდათ ის იყოს, ის მოხდეს. მეოთხე, თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. ხვალინდელი დღე შემოიფარგლება საუბრით, განშჯით, მშვიდობიანი განშჯით და საუბრით. და რაღაც თქვენ სასარგებლოდ გესმით, თქვენ სასარგებლოდ წარიმართება ეს. და კიდევ გეუბნებით, არც ისეთი მძიმე დღე არ გექნებათ ხვალ, როგორსაც ელოდებით, გესმით, როგორსაც ელოდებით, იმიტომ რომ მშვიდობიანად ჩაივლის ხვალინდელი დღე. მშვიდობიანად რაღაცა დიალოგის და რაღაც საუბრის დონეზე. და იმედის ჩამსახველი ინფორმაცია. მოდით დავამატოთ კიდევ ორი ვარიანტი და მთლიანობაში გამოვა ხუთი ვარიანტი, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. თქვენ გექნებათ მიღებული ინფორმაცია და ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ თქვენ ხართ შეიარაღებული და გაფრთხილებულიც იქნებით. თუ პირიქით გაფრთხილებული ხართ და შეიარაღებული ხართ შესაბამისად. ხო, ეს არის მეოთხე ვარიანტი. და საუბრობთ ასეთ თემაზე: რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე? თქვენი მოლოდინი, ადამიანების განწყობა თქვენს მიმართ როგორი იქნება ხვალ? მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღეს? მეოთხე, თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით? ეს არის მეოთხე ვარიანტი. ვნახოთ. პირველი, თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღის მიმართ. თქვენი მოლოდინი, თქვენ ხვალინდელ დღეს ელოდებით რაღაც, იცით როგორ, რომ მაინც არაფერი არ შეიცვლება. აი ასე ფიქრობთ, მაინც არაფერი არ ეშველება, მაინც არაფერი არ შეიცვლება. მეორე, თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ როგორი იქნება? იცით როგორი განწყობაც გაქვთ თქვენ, თქვენს მიმართაც ასეთი განწყობა ექნებათ ხვალ ადამიანებს თუ ადამიანს. როგორ იცით, აი ძალიან ისეთი ჩვეულებრივი, გულგრილი და ძალიან ზედაპირული რაღაცა ისეთი, ფეხებს იმკიდიური უკაცრავად, აი ასეთ გამოთქმაზე, აი ესეთი დამოკიდებულება, გულგრილი, რომ აი არათანაგრძნობა, აი ესეთი. მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღეს, აბა როგორ ხედავს ტარო? თქვენი ინტერესი, თქვენი ინტერესი ჩემო კარგო, რაღაცა პიროვნების მიმართ გაქვთ რაღაც ინტერესი, იცით როგორი? რაღაც აი ვერ ხართ ამ პიროვნების მიმართ კარგად განწყობილი. აი თითქოს გინდათ რომ რაღაც გააღიზიანოთ, ან რაღაც გამოიწვიოთ მასში კონფლიქტში, რაღაცა მოწევას იმარჩვებით, რა ქვია, აი როგორც ადრე იყო ხოლმე დუელში რო იწვევდნენ რაღაც, აი ისე იწვევთ თითქოს ვიღაცას უსიამოვნებაში. აბა ვნახოთ თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით, დღის ბოლოს როგორი კმაყოფილი, თქვენს კმაყოფილებას როგორ ხედავს ტარო? აბა ხვალინდელი დღით, ბოლოს, დღის ბოლოს თქვენ თავს გრძნობთ როგორ იცით, გამოფიტულად, ენერგიებს დაცლილი და მარტო. მოწყენილი ხართ. ისეთ რაღაც დოზით თქვენ აგრესია გამოავლინეთ, ეს აგრესიული ენერგია, რომ გაუგზავნეთ ადამიანს, მაგრამ სამაგეროდ დასუსტით თქვენ. რომ აგრესია საერთოდ ეს ისეთი ენერგია, რომელსაც რომ აგზავნით ხო სამყაროში, თვითონ ის პიროვნება, ვინც აგზავნის ამ აგრესიას, ხო, ის თვითონ იფიტება თავისი ენერგოინფორმაციული ველი, ბიოველი,
მინძურდება, ასე ვთქვათ, და უფრო ნეგატიური ხდება. ამიტომ და როგორც ბუმერანგის პრინციპით ხო გესმით, რასაც გასცემთ, რა ენერგიასაც გასცემთ, აი მაგალითად სიყვარულს გასცემთ, სიყვარულს მიიღებთ. სიძულვილს გასცემთ, სიძულვილს მიიღებთ. აი ესეა ბუმერანგის პრინციპით მუშაობს ეს დაუწერელი კანონი, რაც სამყაროში ტრიალებს, ხო გესმით? ხვალინდელი დღე საკმაოდ აგრესიული დღე გაქვთ თქვენ ამ პიროვნების მიმართ და დღის ბოლოს თქვენ გრძნობთ თავს უკვე რაღაცნაირ სუსტად, ემოციურად დაღლილი და მარტო. გესმით? აი ეს არის ყველაზე ცუდი, მარტო გრძნობთ თავს. ეს იყო მეოთხე ვარიანტი და დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. და დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი. და ვსაუბრობთ ასე თემაზე, რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე. პირველი. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღის მიმართ. მეორე. თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ როგორი იქნება. მესამე. თქვენი ინტერესები ხვალინდელ დღის მიმართ. და მეოთხე. თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. პირველი. თქვენი მოლოდინი ხვალინდელი დღის მიმართ. ვნახოთ. თქვენი მოლოდინი რაღაც უსიამოვნებას ელოდებით ხვალინდელ დღეს. რაღაც ესე ხართ დარწმუნებული. მეორე. თქვენს მიმართ ადამიანების განწყობა ხვალ. თქვენს მიმართ. თქვენ გერიდებიან ადამიანები, ან და კონკრეტული ადამიანი. გესმით, გერიდებათ რაღაცა დისტანციურად და შორიდან გიყურებთ, გაგვირდებათ. მესამე, იმიტომ რომ თქვენ თავიდანვე რაღაცა კონფლიქტურად ხართ განწყობილი ხვალინდელი დღის მიმართ. მესამე, თქვენი ინტერესები ხვალინდელი დღის მიმართ. აბა, რას ხედავს ტარო? როგორ ხედავთ თქვენ ხვალინდელი დღის თქვენს ინტერესებს? თქვენი ინტერესი ასეთია, ჩემოკარგო, რომ თქვენი თავი გონიათ, რომ იყვნენ უპირატესი აი ამ ხვალინდელ დღეს, და რომ დარწმუნებული ხართ თქვენ ძალებში, რომ როგორც გინდათ, აი ესე უნდა იყოს. გესმით? რაღაც აი ლიდერული რაღაცა გრძნობა გაქვთ და შემართება ხვალინდელი დღის მიმართ. და აი ესეთი ინტერესი გაქვთ, რომ თქვენ ხვალ უნდა გაიმართოთ. გესმით? რადაც არ უნდა დაგიჯდეთ. და მეოთხე, თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. თქვენი კმაყოფილება ხვალინდელი დღით. აი რამე ვიღეთ ახლა ეს. თქვენ რომ გითხრათ, რომ ამ ხვალინდელი დღით კმაყოფილი ხართ, მაინც და მაინც არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ თქვენ ხვალინდელი დღით რაღაცა ტვირთს აიკიდებთ, ტვირთს, ენერგეტიკულ ტვირთს, საფიქრალს. გესმით? საფიქრალს. ეს არის ერთგვარი დარდი კი არ არის. ეს არის, რომ იყვნენ თქვენი საფიქრალი, რაც უნდა გააკეთოთ. რაც უნდა მოიმოქმედოთ. ეს არის თქვენი გასაკეთებელი და სხვისი არავისი. მოგესმით? აი, რომ იყვნენ თავს შეყოფთ აი ამ პრობლემაში. ხვალინდელ დღეს. ხო და რა პრობლემაა, ეს უკვე თქვენ გეცოდინებათ ალბათ. აი ესეთი იყო მეხუთე ვარიანტი, ჩემოკარგებოდა, გაიშალა ტაროს კარტი ხუთ ვარიანტად. და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რას მოგიტანთ ხვალინდელი დღე. ეს ვიდეო ჩანაწერი იქნება აქტუალური ყოველთვის. ამ თვეშიც, იმ თვეშიც, ამ წელშიც და ყველა წელშიც, როცა ნახავს მნახველი. ხომ გესმით? როცა ნახავს მნახველი და როცა მოუსმენს. ყოველთვის იქნება აქტუალური. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ პირდაპირ ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით
თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო, თქვენ დასვათ შეკითხვებს, გავშლით ტაროს და მიიღებთ ინფორმაციას. შეკითხვები რამდენიც გნებავთ. მოგესმით, რამდენიც გნებავთ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. პერსონალურ გაშლა გაგრძელდება სადღაც 1 საათი. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა და კიდევ რა. მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და მომავალ შეხვედრამდე.